საღამოშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა ტარო გავშალო ასეთ თემაზე. რა ცვლილებების დრო დგას თქვენ ცხოვრებაში? სამი თვის პროგნოზი. მოდით აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ტაროს, რა ცვლილებების პერიოდი გიდგათ ეხლა თქვენ. სამი თვის განმავლობაში რა ცვლილებები შეიძლება მოხდეს? აბა ვნახოთ თქვენ ცხოვრებაში. როგორ ხედავს ტარო? თქვენ წინაშია ორი დასტა, ორი განსხვავებული დასტა. ტარო რაიდერი და ოშო ძენ ტარო. აბა ვნახოთ, რას გვეტყვიან აი ეს ორი განსხვავებული დასტა, რა ინფორმაციას მოგვაწვდიან ამის თაობაზე. ჩვენ უნდა ვისაუბროთ დღეს, და უნდა გაიშალოს როგორც ოშო ძენ ტარო, ასევე ტარო რაიდერი. ესე იგი, პირველ შეკითხვაზე და ხუთი შეკითხვა დაისმევა და გაიშლება სქემის მიხედვით. და თითოეულ შეკითხვაზე ჯერ ვუპასუხებ ტარო რაიდერიდან, ამ შეკითხვას შემდეგ ოშო ძენ ტაროდან. და ვნახოთ აბა, როგორ შესაბამისობაში მოვა აი ამ ორი განსხვავებული დასტის ინფორმაცია. აბა ვნახოთ, საინტერესოა. ეს ერთგვარი ექსპერიმენტი მინდა ჩავატარო დღეს. მოდით აბა ვნახოთ. ესე იგი, ცვლილებების პერიოდი, რა ცვლილებების პერიოდი გელოდებათ თქვენ უახლოვესი სამი თვის განმავლობაში? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო მომდევნო სამ თვეს თქვენს ცხოვრებაში? ეს არის პირველი შეკითხვა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო მომდევნო სამ თვეს თქვენს ცხოვრებაში? პირველი. მეორე შეკითხვა. ცხოვრების რა სფეროში გელოდებათ ცვლილებები? ცხოვრების რა სფეროში გელოდებათ ცვლილებები? ეს არის მეორე შეკითხვა. და აქვე იქნება, ესე იგი, ესეთი ქვეპუნქტები: პირად ცხოვრებაში თუ კარიერულ ფინანსებში, კარიერულ სფეროში, კარიერაში, ასე ვთქვათ, კარიერაში თუ ფინანსებში. მესამე შეკითხვა: ცვლილებების დახასიათება, როგორი მოქმედებს ეს ცვლილებები თქვენს მომავალზე? ნახოთ მესამე. მეოთხე: როგორ უნდა იმოქმედოთ თუ მომხრე ხართ ამ ცვლილებების, ანუ თუ მოგწონთ, გესმით, თუ ღებულობთ თქვენ ამ ცვლილებებს და თუ ხართ მომხრე რომ მიიღოთ, როგორ უნდა იმოქმედოთ? რჩევა ტაროსგან როგორია? მეოთხე და მეხუთე შეკითხვა. ეს არის: სადამდე მიგიყვანთ ცვლილებები თუ მოიქცევით ისე, როგორც მეოთხე პოზიციაშია? და ვნახოთ, მეოთხე პოზიციაში კი არის ასეთი შეკითხვა: როგორ უნდა იმოქმედოთ თუ მომხრე ხართ ამ ცვლილებების? მივყვეთ ახლა. პირველი შეკითხვა: სანამ დავიწყებდეთ ინფორმაციის ამოღებას ტაროს დასტებიდან, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვაც ვიდეოს ქვემოთ მოწონების ღილაკზე დაწკაპებით. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო მომდევნო სამ თვეს თქვენ ცხოვრებაში? როგორ ხედავს ტარო მომდევნო სამ თვეს? ეს არის თქვენი ემოციები, თქვენი დარდი, თქვენი დარდი რაღაცა დაკარგულზე. რაღაცა დაკარგეთ, თქვენ გონიათ და დარწმუნებული ხართ, რომ რაღაცა დაკარგეთ. აბა ვნახოთ, რას ეხება ეს. მოდით ამასთან დაკავშირებით, აი ამ პირველ შეკითხვასთან დაკავშირებით, მოვიშველიოთ ოშო ძენ ტარო. რას ფიქრობს ოშო ძენ ტარო აი ამ პირველ შეკითხვასთან დაკავშირებით? როგორ ხედავს ტარო
მომდევნო სამ თვეს თქვენ ცხოვრებაში. Როგორც გითხარით, სინქრონულად ვშლი ორ განსხვავებულ დასტას, ტარო რაიდერს და ოშო ძენ ტაროს. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს მომდევნო სამ თვეს ოშო ძენ ტარო თქვენ ცხოვრებაში. ეს არის ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს. აი, აქაც ამოვიდა ესეთი რაღაცა, როგორც ტარო რაიდერში, ისე ოშო ძენ ტაროშიც. ამოვიდა განცდები რაღაცა წარსულზე, რაღაცა მოხდა თქვენ ცხოვრებაში, რაზედაც თქვენ დარდობთ. აი, რაღაცა დანაკარგი. ხომ გესმით? რაღაცა დანაკარგი. და განცდებში ხართ, განცდებში. მეორე შეკითხვა, ეს არის ცხოვრების რა სფეროში გელოდებათ ცვლილებები. ვნახოთ, ცხოვრების რა სფეროში გელოდებათ ცვლილებები. პირადი და კარიერული საქმიანობა. პირად საკითხებში გელოდებათ თქვენ ცვლილებები, ჩემოკარგო. აბა, ვნახოთ ოშო ძენ ტაროს რა პასუხი აქვს ამასთან დაკავშირებით, რა ცვლილებების პერიოდი დგას პირადში. იცით რა არის? აქ ჩანს კომპრომისი, ჩანს შერიგება. როგორც ეტყობა, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან თქვენ გიჩანთ შერიგება, კომპრომისზე მიდიხართ. და რაც შეეხება კარიერა, ფინანსებს, აქ ცოტა შეფერხება, ვინაიდან აი ეს თქვენი პირადი, იცით რა არის, ეს თქვენი პირადი საკითხები აისახება უარყოფითად თქვენს ფინანსურ შემოსავლებზე, თქვენ ფინანსურ საქმიანობაზეც. ეს ბუნებრივია, ესეა. ვნახოთ აბა, მესამე, ცვლილებების დახასიათება. როგორ იმოქმედებს ეს ცვლილებები თქვენს მომავალზე? აბა, ვნახოთ, როგორ იმოქმედებს. ესე იგი, ცვლილებები, როგორც გითხარით, შერიგება ჩანს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, შერიგება ჩანს და ის არა ქვია თქვენს ფინანსურ სფეროში ცოტა რაღაცა შენელებულად მიმდინარეობს პროცესები. შემდეგ მესამე, ეს არის ცვლილებების დახასიათება. როგორ იმოქმედებს ეს ცვლილებები თქვენს მომავალზე. მოდით ვნახოთ აბა, როგორ იმოქმედებს ეს ცვლილებები თქვენს მომავალზე, თქვენს პირად ცხოვრებაზე. ვნახოთ აბა, თქვენს პირად ცხოვრებაზე და კარიერაში როგორ იმოქმედებს. გადასარევად, პირადი ცხოვრება უფრო ჰარმონიზირებული ხდება, უფრო მშვიდობიანი ხდება და თქვენ წარმოიდგინეთ, კარიერაშიც ხდება თქვენ მდგომარეობის გამოსწორება. აბა, ვნახოთ ოშო ძენ ტარო რა სიტყვის პირად ცხოვრებაში, როგორ ცვლილებები, როგორ იმოქმედებს ეს ცვლილებები თქვენს მომავალზე. აბა, ვნახოთ ეს მომავალზე როგორ იმოქმედებს. აი, ასე შემოკარგო ძალიან კარგად და კარიერაშიც გადასარევად მშვიდობიანი, ყველაფერი მშვიდობიანად. მეოთხე, როგორ უნდა იმოქმედოთ თუ მომხრე ხართ ამ ცვლილებების. აი, შემოკარგო, აი ასე უნდა იმოქმედოთ. ეს არის გამარჯვების, წარმატების და მშვიდობიანობის კარტი. ჰარმონიზირების ყველა სფეროში. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. სავარაუდოდ ეს გაშლა ეკუთვნის მას, ვინც ახლა მიყურებს მე, ვინც ამოარჩია ეს ვიდეო, გესმით? ვინც შეარჩია და აი ახლა მისმენს. არ არის აუცილებელი, რომ ყველა სიტყვა რეზონირდეს. უფრო გასაკვირი იქნება, რომ ყველა სიტყვა რეზონირდეს, ხომ გესმით? მაგრამ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაცა ისეთი ინფორმაცია შეგეხოთ თქვენ, რომ გაგიგვირდეთ. ანდა შეიძლება ისეთი ინფორმაცია მოგაწოდოთ, რაც შემდეგში გამოგადგეთ.
როგორც ძალიან სასარგებლო ინფორმაცია. ასე რომ ჩემო კარგებო, შეიარაღდით და გაფრთხილდით ტაროდან მიღებული ამ ინფორმაციებით. შემდეგ, ესე იგი, ეს მეოთხე, ეს დასკრინეთ ხო? აი ეს გამაგრების არკანი. მეხუთე, სადამდე მიგიყვანთ ცვლილებები, თუ მოიქცევით ისე, როგორც მეოთხე პოზიციაშია. სადამდე მიგიყვანთ ეს ცვლილებები. სადამდე მიგიყვანთ შემოკარგო და თქვენ ცხოვრებაში მართლაც დგას დიდი ცვლილებების პერიოდი. დიდი ცვლილებების, აი როგორ განახლების, განახლების ყველა დონეზე. თქვენ გაქვთ მიღებული შესანიშნავი გამოცდილება ცხოვრებაში, აი შესანიშნავი გამოცდილება ცხოვრებაში, რაც გეხმარებათ. ვნახოთ ტარო რაიდერი რას გვეტყვის, სადამდე მიგიყვანთ ცვლილებები. აი ნახეთ, გამარჯვება. ყველაფერი აი ძალიან ისე ჩალაგდა, ისე ჰარმონიულად მიეწყო ყველაფერი. გამარჯვება რა თქმა უნდა, მაგრამ ნახეთ რა ხდება. თქვენ ამ გამარჯვებას აღწევთ ახლობლების დახმარებით, ვიღაც ადამიანების დახმარებით. და ჩემი რჩევა და ტაროს რჩევაც, რომ ვინც გეხმარებოდათ თქვენ ამ რჩევებით და გიცხადებდნენ თანადგომას, აი ის ადამიანები არ დაივიწყოთ არასოდეს და მადლიერება გამოხატეთ მათ მიმართ, უმგესმით, რადგანაც თქვენს წარმატებაში მათ დიდი წვლილი მიუძღვით. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, მაგრამ მე ამითი არ მინდა დავასრულო ასე უცბად. აქ ჩანს პიროვნება თქვენს გვერდით, ძალიან ღირსეული მამაკაცი, ძალიან, რომელიც შემდგარი პიროვნება გესმით, ეს არ არის პატარა ასაკის ბიჭი, ესე 25-26 წლის არ არის, 30-ს გადაცილებული, თავისი უკვე საქმე აქვს. მოკლედ შემდგარი პიროვნება და მისი გრძნობაც უფრო სარწმუნოა გესმით. მისი გრძნობა, როიტყვი, არ თამაშობს ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, არ თამაშობს. ასე რომ შეგიძლიათ ენდოთ ამ პიროვნებას, მინდა გაჩვენოთ და შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანი. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა, მშვენიერი, კარგი, არაფერზე სანერვიულო არ გაქვთ, ყველაფერი ცუდი წარსულში დარჩა და როიტყვი, აი მართლა ცვლილებების პერიოდი და ეს ისეთი ცვლილებების პერიოდი, რომ ყველაფერი კარგი მოდის თქვენ ცხოვრებაში. კარიერული წარმატება და თქვენი პირად ცხოვრებაშიც დიდი ცვლილებების პერიოდი. და ეს ხო გამოჩნდა და გამოჩნდა, ეს პირდაპირ თქვენი გამარჯვება და კიდევ გიმეორებთ, რომ არ დაგავიწყდეთ ის ადამიანები, ვისი დახმარებითაც მიაღწიეთ, აი იმარჯვებთ. ვისი დახმარებითაც იმარჯვებთ, მოკლედ რომ ვთქვა. ხო, აი ესეთი იყო ტაროს ეს გაშლა. გაიშალა ორივე დასტა, როგორც ოშო ძენ ტარო, ასევე ტარო რაიდერი, სინქრონულად. იმედია მოგეწონათ, მადლიერება გამოხატეთ ქვემოთ ვიდეოს, ქვემოთ დალაიქებით. ეს აუცილებელი პირობა ტაროსთვის, თქვენთვისაც და ტაროს არხისთვისაც, მადლიერების გამოხატვა. თქვენ უკვე ინფორმაციით შეიარაღებული ხართ და ეს კიდე ნიშნავს, რომ თქვენ ხართ უკვე გაფრთხილებული ხართ თქვენ ამ ინფორმაციით. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. მინდოში გახსენოთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებს, ჩემი ტელეფონის ნომერი 599577 43. თუ მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში. გაიშლება ტარო თქვენთვის ონლაინ რეჟიმში, თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებს. და აი ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული და ამავე დროს შეიარაღებულიც. ასე რომ დღევანდელი ჩვენი ტაროს გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. მოიწონეთ ვიდეო და მომავალ შეხვედრამდე.